თავდა ერთგვირიანი არ დაგეგები საქართველოს და ისევ დაიწყე სიარული უნივერსიტეტში და ნუ ეს ერთი კვირა გამოვიყენე იმაში რომ მასალები რომლებიც დაკეთვაც ვერ მოასწარი და დამემუშავებინა ასევე დამემონტაჟებინა პირველი ნაწილი ჩემი საუნივერსიტეტო ცხოვრების და პირველ რიგში რაც მინდა გითხრათ ძალიან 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 დიდი მადლობა თითოეულ ადამიანს თითოეული კომენტარისთვის, თითოეული გამხნევებისთვის, თითოეული სიტყვისთვის, განსაკუთრებით მადლობა ჩემი უნივერსიტეტის, თეატრალური უნივერსიტეტის ლექტორებს, რომლებმაც ესეთი დიდი სიტყვა და სიყვარული გამოხატეს ჩემი მართ და გაიზიარეს ჩემი ვიდეოები, აღნიშნეს რომ თეატრალური მაგ დამთავრებული, ალბათ სტუდენტებსაც უთხრეს რომ ოდესღაც თუნდაც 10 წლის წინ მეც ისეთივე სტუდენტი ვიყავი, როგორც ისინი ეს არიან და რაღაც ნაბიჯები გადავდგი უფრო დიდი მომავლისკენ. რაც ალბათ თითოეული ადამიანის ოცნება არის და უფრო დიდი შემართებით ვიწყებ და ახალი ენერგიით ვიწყებ უნივერსიტეტში სიარულს და რა თქმა უნდა გავაგრძელებ ვიდეოების დამონტაჟებას. სიმართლე გითხრათ ცოტა სკეპტიკურად ვუყურებდი, ფიქრობდი ღირს თუ არა ამ თემის ზოგადად დამუშავება იმიტომ რომ შეიძლება ვერ ადამიანმა ჩათვალოს რა თქმაში აუარდა ასე თქვა და თან რაღაც არ არის ისეთი მარტივი აქ ცხოვრება და მოხვედრა და უცხო ადამიანებისთვის ამ თემაზე საუბარი შეიძლება ნუ მეტნაკლებად მიუღებელი იყოს და ამიტომ ფიქრობდი რომ ღირს თუ არა საერთოდ ამის გაკეთება მაგრამ იმ გამოხმაურებამ რაც ჩემ ვიდეოებს მოყვა და ჯერჯერობით ერთ ვიდეოს მოყვა და ზოგადად ამ გადაწყვეტილებას მოყვა დამარწმუნა იმაში რომ ნამდვილ დღეს ესეთი კონტენტი შექმნა და გავაგრძელებ ნახოთ რა გამოვა ძალიან ძალიან დიდი მადლობა გიგზავნით უზომოდით სიყვარულს აქედან და როცა ჩამოვალ აუცილებლად თითოეულ თქვენგანს ვინც თუნდაც ერთი პატარა კომენტარი მაინც დამიწერეთ და გამამხნევეთ პირადად გეტყვით მადლობას გიამინდია და გადავწყვიტე ფეხით წამოსვლა. იმიტომ რომ ძალიან მაგვიანდებოდა და მანქანი წამოსვლა როგორც ჩვენთან ისე აქაც ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ უფრო მეტი დრო ჭირდება ვიდრე მეტროში წამოსვლა. ამიტომ ეს ესე წამოვედი თან ნახეთ რა კარგი ამინდია. ზეათ ფილა. და ჩემთვის მარტის მოსვლა ასოცირდება იმასთან რომ არანაირ დუტის კურკა არანაირი თბილი ტანსაცმელი მიუხედავად იმისა, რომ ჯერ კიდე მაინც ცოტა სუსხი დაკრავს, მაგრამ რახანზეა ჩემთვის უკვე გაზაფხულია და წამოვედი ესე. არ ვაპირებდი დღევანდელ ლექციაზე წამოსვლას, იმიტომ რომ რაღაც პრობლემის გამო ლექტორმა გადაიტანა მთლიანად ზუმში მთელი შეხვედრები და ამიტომ მეც აღარ მიწევდა წამოსვლა, მაგრამ იმისთვის, რომ სამსახური მარტივად ვიპოვო და იმისთვის რომ ჩემი ინგლისურის უნარები დავხვეწო ავიღე დამატებითი კლასი სალაპარაკო ინგლისურს.
ქვეხმარება იმაში რომ უფრო მეტად ვილაპარაკოთ ერთმანეთში სტუდენტებმა და არ მინდა და ამ კლასის გაცდენა. და წამოვედი ახლა ზუსტად მაგის პირისთვის და ცოტა ხანი ვისაუბრო ამ ჯგუფში სურენაზე. ჩემ არის საერთაშორისო სტუდენტები არიან და უფრო მარტივი არის კომუნიკაცია ერთმანეთთან და შესაბამისად უფრო მცია მონებს ეგეთ გარემოში იმისურად საუბარი. საუბრობთ ერთ საკითხზე, რომელზეც გამომახვილი ყურადღებას იმიტომ, რომ ჩვენი უნივერსიტეტებისგან, საქართველოს უნივერსიტეტებისგან ძალიან განსხვავდება ამ მიმართულებით ამერიკის უნივერსიტეტები და ეს არის დამოკიდებულება დასაქმების მიმართ. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ დაწყების პირველი კვირიდან, სწავლის დაწყების პირველი კვირიდან დავიწყეთ მუშაობა ჩვენ რეზიუმეზე და ამაში ჩართული არიან არამხოლოდ პროფესორები, არამედ უშუალოდ ერთი კონკრეტული დასაქმების დეპარტამენტი, რომელიც გვეხმარება სათითაოდ სიტყვის შესწორებაშიც კი თვითონ რეზიუმეში. იმიტომ რომ როგორც ახლა გავარკვიე და ნელა უფრო ვერ გავი ამ სფეროში, არის რომ არის AI პროგრამები, რომლებიც ავტომატურად ახარისხებს რეზიუმებს კრიტერიუმების მიხედვით. ანუ ზუსტად იმის მიხედვით, რა მოთხოვნაც აქვს თვითონ დამსაქმებლებს. და შესაბამისობაში უნდა მოდიოდეს ჩვენი რეზიუმე ამ ყველაფერთან და იმის გათვლა, ასე ვთქვათ, ძირითადი სიტყვებით არკვევენ, რამდენად შეესაბამება პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, გადარჩევის პრინციპი ასეთი არის, რამდენად შეესაბამება კონკრეტულ ვაკანსიას ჩვენი რეზიუმე. და პირველივე უნივერსიტეტში შემოსვლის პირველივე წამიდან დავიწყეთ ამ საკითხზე მუშაობა, რომ ჩვენი რეზიუმე იყოს რელევანტური კონკრეტულად იმ ვაკანსიისთვის და იმ სფეროსთვის, რასაც ჩვენ ვმუშაობთ. ვთავაზობენ უამრავ საშუალებას, რის მიხედვითაც შეგვიძლია დავხვეწოთ ჩვენი რეზიუმე. მათ შორის არის ვორკშოპები, ასევე ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ LinkedIn-ის აკაუნტს და ზოგადადაც პირველ ეტაპზე გვეუბნებიან, რომ როგორც კი იწყებს დამსაქმებელი შენი პროფილის შესწავლას, პირველი შეიძლება გადავიდეს შენ LinkedIn-ის პროფილზე და ნახოს, რა გაქვს გაკეთებული ამ დიდი წლის განმავლობაში. უფრო დეტალურად თუ კი აი ამ პროგრამულ ნაწილს გაივლის ჩვენი რეზიუმე. უნივერსიტეტს აქვს ასეთი ივენთი, სადაც დაახლოებით 250 კომპანიის წარმომადგენლები იქნებიან, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები იქნებიან, ვისაც სურს, რომ ჩვენნაირი სტუდენტები, მაგალითად ვინც პირველ კურსზე ვართ, პირველ სემესტრზე ვსწავლობ, დაასაქმოს საზაფხულო სტაჟირების პროგრამაზე და ჩემ უნივერსიტეტს აქვს ცალკე კიდევ ერთი კამპუსი, აუცილებლად წაკიყვანთ ჩემთან ერთად ამ ივენტზე, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო არის. ზოგადად თავიდან ამ სულ მიკვირდა, რომ ამბობდნენ, რომ აი უნივერსიტეტში დაიწყოს სწავლა და ეს ავტომატურად რატო ნიშნავს იმას, რომ შეიძლება ეს ადამიანი წარმატებული იყოს და ნელ-ნელა ხვდები რაც იგულისხმება ამაში. უბრალოდ იმდენად ორიენტირებულები არიან დასაქმებაზე და იმდენად ბევრი ინფორმაციას გვაწვდიან ამასთან დაკავშირებით, რომ უბრალოდ შეუძლებელია, რომ რაღაც ტიპის სამსახური მაინც ვერიპოვო დასაწყის ეტაპზე. თუნდაც ჩემ შემთხვევაში მოხდა ესეთი რამ, ჩემმა ლექტორმა მკითხა, რომ თუ მუშავდი, და უთხარი, რომ არ მუშავდი, მხოლოდ ვსწავლობდი ამ ეტაპზე
და ვეძებდი საზაფხულო სტაჟირებას და დაინტერესდა ჩემი რეზიუმეთი, გამომიგზავნა 4 კომპანია, სავარაუდოდ რომელთანაც თვითონაც თანამშრომლობს და მითხრა რომ ანუ გააგზავნე ამათთან და რეზიუმესაც გადახედა, რჩევები მომცა და მითხრა რა რისთვის უნდა გამოსვა ხაზი და რა უნდა ყოფილიყო ჩემთვის პრიორიტეტი გასაუბრებაზე და ასე შემდეგ. არ ვიცი რამდენად გამომივა ეს ყველაფერი, მაგრამ თვითონ უნივერსიტეტის მხრიდან ეს არის მაქსიმალურ დონეზე, რომ ჩვენ თუნდაც კომუნიკაცია მოვახერხოთ კომპანიის წარმომადგენლებთან, არის ანუ უშუალო მიტინგები და ცდები რომ გადავიღო ერთ-ერთ მიტინგზე ვიყავი, მაგრამ პირველი იყო ჩემთვის და არც ვიცოდი სწორად როგორ უნდა მოქცეულიყავ, ვინა თავის თავად არც მიცდია და არც მიფიქრია რომ ვიდეო უნდა გადამეღო. ერთ-ერთზე ვიყავი და ეხლა ეს მარტის ბოლოს იგეგმება მასშტაბური მიტინგი, ან დიდი ივენთი, სადაც ალბათ, რა ვიცი, თუ კი ვინმეს უნივერსიტეტთან შეხება აქვს, ყველა მიდის იქ. და ვეცდები რომ ჩემთან ერთად წამოხვიდეს თქვენც, ანუ როგორც კი საშუალება მექნება, პატარ-პატარა ვიდეოებს გადავიღებ, იქაურ კამპუსსაც დაგათვალიერებინებთ და ამ სფეროსთან დაკავშირებით თუ ვინმეს რაიმე კითხვები გაქვთ, იმიტომ რომ უამრავი ინფორმაცია მივიღე რეზიუმის დახვეწასთან დაკავშირებით, ასევე იმ პროგრამებთან დაკავშირებით, რაც თვითონ რეზიუმეს ცხრილავს, ასე ვთქვათ. და თუ რაიმე ჩემი დახმარება დაგჭირდებათ, ძალიან დიდი სიამოვნებით მივიღებ მონაწილეობას მაგ პროცესში, იმიტომ რომ ჩემთვისაც საინტერესოა და ჩემთვისაც ახალი არის და ვცდილობ რომ მეც რაღაცა აღმოჩენები მქონდეს. არ ვიცი, მაგრამ ნიუ-იორკსაც ძალიან უხდება წვიმა, ყავა და კრუასანების შეშენებაზე. A few moments later. მატრაკვეც რა იქნება ადამიანი გავილუმპე. წავედი შევადგა უნივერსიტეტში. ბევრი ვიდეოს გადაღებას ვერ ვახერხებ, პატარ-პატარა კადრებად ვიღებ ხოლმე, მაგრამ საბოლოო ჯამში გადავწყვიტე რომ თითო ვიდეო დავდო ხოლმე თვეში. არ მიმიღია მონაწილეობა არასოდეს და არც ვიცი არის თუ არა, მაგრამ ну აქ როგორც ვამჩნევ, ეს ჩვეულებრივი ამბავია წლის განმავლობაში რამოდენიმე ჯერ იმართება და განსაკუთრებით ეს არის მარტში და მარტის ბოლო ნაწილში უთ ახალი სტაჟირებებისთვის. უფრო მეტად მობილიზებულები ვიყოთ და ანუ ეხლა მივდივარ რომ ნახოთ აბა რა რჩევებს მომცემს. უშუალოდ ორი შეხვედრა მაქვს, ერთი ზუმ შეხვედრა არის და ერთი ვორკშოპი და შემეძლება რომ ჩემი რეზიუმე წინას არ ვაჩვენო და ასევე რჩევები ვკითხო 30 წამიანის ბიჭის შესახებ, რომ 30 წამში საკუთარი ბექგრაუნდი უნდა გავაცნო, ასე ვთქვათ, დამსაქმებელს და ეხლა ვიმუშავებ დღეს მაგ საკითხზე.
ჩემს საყვარელ ამპულაში ვარ, ეხლა საჭესთან ვარ და ეს 1 საათი მოკლედ სახლიდან უნივერსიტეტამდე მაქვს მუსიკის მოსმენის, დასვენების და ყავის დალევისაც ხანდახან. და მოკლედ ეს შემი განტვირთვის 1 საათია მოკლედ ეს. და ანუ ვწtildeო ხოლმე რომ ვიდეოები გადავიღო ესე. ალბათ სხვა ადამიანებისთვის ძალიან ჩვეულებრივი ამბავია ის, რომ რაღაც ნაბიჯები წარმატებისკენ გადადგან და თუნდაც ისწავლონ უცხოეთში და ასე შემდეგ, მაგრამ ან ჩემთვის იმ გზის მერე რაც გამოვიარე, შევიცვალე საცხოვრებელი, მეტეს ორ ბავშვთან ერთად, საერთოდ უცხო გარემოში დავიწყე ცხოვრება და 3 წლის განმავლობაში პრაქტიკულად სახლიდანაც არ გამოვდიოდი ნორმალურად, უბრალოდ იმიტომ რომ უცხო გარემოში მეშინოდა. და დღეს როცა ყოველ დღე ვიღვიძებ და მოვდივარ უნივერსიტეტში და ხედავ ამ ხეთს, უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ სწორი ადამიანების გვერდით ყოფნა ყველაზე მნიშვნელოვანია ცხოვრებაში და თანადგომა, იმიტომ რომ მაშინაც კი როცა აპლიკაციას ვაგზავნიდი უნივერსიტეტში, ერთად ვიყავით მე და ჩემი მეუღლე და მაშინაც კი ვკითხე, რომ ღირს თუ არა საერთოდ რომ აი ეს ნაბიჯი გადადგან, თუნდაც გადავაგზავნო. ანუ მე არ ვიცოდი რა პასუხი იქნებოდა და არ ვიცოდი ამას მოხდებოდა თუ არა გრანტი და სახელმწიფო დაფინანსება და რაღაცეები, მაგრამ აი საერთოდ ღირს თუ არა ამ ყველაფრის დაწყება, ეს იყო მთავარი კითხვა. და არასოდეს, არც ერთხელ, არასდროს არც კი უგნობინებია, რომ შენ ამას ვერ შეძლებ, ან არ გამოგივა, არ რთული იქნება. არასოდეს მე არ მიგზნია, რომ შეიძლება და რაღაცა ბარიერები ქონოდა წინ. პირიქით, სულ ყოველთვის მეუბნები, რომ არაფერი შეძლის პრობლემა არ არის, ყველაფერი გამოგივა, ძალიან ჭკვიანი ხარ, ძალიან მაგარად გამოდის ყველაფერი. და ეს თანადგომა არის ის, რამაც დღეს მე აქამდე მომიყვანა, რომ ყოველ დღე ვიღვიძებ, ვიცვალ, მივდივარ უნივერსიტეტში და ვსწავლობ იმ გარემოში, სადაც ალბათ ყველა ადამიანი იოცნებამდა, რომ მოხვედრილიყო. არ ვიცი, უბრალოდ ერთმანეთის გვერდის დგომა, გამხნევება და ის რომ ვიღაცას ერთ ადამიანს მაინც სჯეროდა შენი შესაძლებლობების, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს ცხოვრებაში. და უბრალოდ საკუთარ თავსასაც თქვენ გეუბნებით, მაგას რომ თუ ვინმე გყავთ გვერდით მეგობარი, ახლობელი, რომელსაც გამხნევება ჭირდება და ახმარება ჭირდება, არასოდეს ეს ყველაფერი არ დაგეზაროთ და არ იფიქროთ, რომ ეგ არაფერს არ ნიშნავს. ჩემთვის პირადად ეგ ყველაფერი იყო და რის გამოც მე დღეს ყოველ დღე ესეთი თუნდაც ჩემი ცხოვრება როგორც შეიცვალა, ეს არის ყველაფერი იმ ადამიანების დამსახურება, ვისაც ჩემი შეეროდა და მეუბნებოდა, რომ ქეთი გამოგიო, არაფერი არის, არ ინერვიულო, არც პროექტზე, არც არაფერზე საერთოდ, შენ მაინც ყველაფერი კარგად გამოგიო. და ძალიან დიდი მადლობა მინდა ვთქვა ყველა ადამიანს, ვინც თითოეული გამამხნევებელი მესეჯი მაინც მითხრა, მათ შორის ჩემი ოჯახის წევრები არიან, ვინც ეხლაც კი ჩემი ჯამადების დღე ახლოვდება და ეხლაც კი საქართველოდან ამერიკაში გამომიგზავნეს საჩუქრები. მიყვარხარ ძალიან. ველოდები ზუმ შეხვედრას. აი ესეთი აუდიტორია ვარჩიე 7 საუბრისთვის. ეს არის ჩემი ახალი კომპიუტერის ჩანთა, ჯოვანი მორასი, რომელიც ძალიან ძალიან მომწონს. ველოდები ახლა რომ დაიწყოს შეხვედრა. როგორც ნახეთ ვიდეოში, ანუ სათითაოს თემი რეჟიმე სიტყვასიტყვა შემისწორა, მითხრა, ანუ როგორ უნდა წარვადგინო თავი დამსაქმებლებთან და მითხრა თვითონაც იქნება მომეხმარება, თუ რამე კითხები მექნება, თუ რაიმეში ვერ გავერკვევი, თუ რამე ისე არ გამოვა როგორც ველოდები, თვითონაც იქნება და ჩემ გვერდით იქნება, ასე თქვა. და ანუ იმდენად ბედნიერი გამოვიდია ამ შეხვედრიდან, ეს მგონია რომ უკვე დავიწყე სამსახური მე და უკვე გავიარე ეს ეტაპები, არ ვიყვანის და რა. ანუ იმდენად გამამხნევა ახლა აი ამ ერთმა პატარა რაღაცა წახალისებამ და არ ვიცი, მოკლედ მთელი ეს ვიდეო მე მგონი ამ ჯოფიოში უძღვენით.
ამას არც ვიცი როგორ დამთავრდება. წავედი ხო კიდე ერთ შეხვედრაზე მივდივარ, სადაც უკვე ვორკშოპი იქნება, ამ ყველაფერს არც ახლა ამიხსნეს. და ნახოთ ახლა ნახოთ. აუ ჩვენები უცხო რაღაცები დადავიღე. კი არა დავიღე, სულ ვიღე. მე მგონი მარტო ვლოგებისთვის სწავლობ.